საქართველოს საპატრიარქოს ოფიციალურ ვებგვერდზე გავრცელდა უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის სამძიმრის წერილი, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის უხუცესი მეცნიერ თანამშრომლის მიხეილ ქავთარიას გარდაცვალებასთან დაკავშირებით. სრულად გთავაზობთ მიმართვის ტექსტს. ბატონ მიხეილ ქავთარიას ოჯახის წევრებსა და ახლობლებს, მიიღეთ ჩვენი გულითადი თანაგრძნობა ბატონ მიხეილ ქავთარიას გარდაცვალების გამო. მისი სახით ქართული ქრისტიანული მწერლობის მკვლევართა რიგს გამოაკლდა უდიდესი მეცნიერი, ფუტკარივით დაუღალავი, თავმდაბლობითა და ერთგულებით გამორჩეული პიროვნება. დიდებულ წინაპართა, წმინდა პატრიარქ კალისტრატე ცინცაძისა და ბატონ კორნელი კეკელიძის ჩვენი დროის დიდებული წარმომადგენელი. აღვავლენთ ლოცვებს ბატონი მიხეილის უკვდავის სულისთვის, რათა უფალმან სავანესა მართალთასა დააწესოს იგი, ხოლო თქვენ მოგანიჭოთ მშვიდობა სულისა. პატივისცემით ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, 18 აპრილი 2019 წელი.